Եթե նախոջ ես YouTube ակցիա կամ դրես գտնվա սամի ստրիմի, ակեն ერთი կոմենտատորից და ուզե იქნება տաբլոս նախავთ და օրիենտացիա գուլիա. Წითელი პირველს ვისაც ვაცხადებთ არის უცნობლად წითელი წითელი კამი წითელი ხელდათმანები წითელი ფეხსაცმლით შესაბამისად წითელი გახლავთ არიანა სპრაძინა ლატვია და ნეჰირ კილიჯი თურქეთი Ak çünkü gökne ba. Epsi biz olay sevşi de şimdi çıra finali. Kadette asak obu kategoriş. Kadette bir yer ya nan oraya tasa tehtmet sevşi de var. Regula bir tutmati tutma içliz gogo bice. Ჩვენთან ანგარიში გაიხსნა სპრაძინა მიაღენა მეტოქის დაწყვა ქულების მინიჭების სისტემა ასეთია ფეხით დაწყვა თავში ან დარტყმის იმიტაცია ამ შემთხვევაში ასაკობრივ გოგონა ქვედა ასაკობრივ კატეგორიაში არის სამი ქულა ფეხით ტანში ანუ ქამრის ზემოთ არის ორი ქულა და ხელი დაწყვა გინდა თავში და გინდა ტანში არის ერთი ქულა, არის გაფრთხილებების სისტემა, საკმაოდ მოქნილი და თუ თანაბარი ქულები ეხოს სპორტსმენს, იგებს ის, ვინც პირველი ქულა მოიპოვა, საკმაოდ სამართლიანი და კარგი სისტემა არის ქულების ათვლისა და ასევე გაფრთხილებების. ანუ რამდენიც არ უნდა წინ უნდა იყოს, ბოლოს გაფრთხილების გამო მაინც შეიძლება თუ პასიური ვერ იქნება, მოკლედ უნდა იაქტიურობთ, რომ ბოლოში არაცდება დისკვალიფიკაცია. Და კიდევ ერთი არის ასევე აშკარა უპირატესობა, აშკარა უპირატესობით გამო ბრძოლა წყდება მაშინ, როცა ერთ-ერთი სპორტსმენის უპირატესობა მიაღწევს 8 ქულას. Ამეთი ქვეყანა წარმოდგენილი ამ ფინალურ ბლოკში აი ეს ქვეყნებიდან არ შემხვედრია ფინეთი და ნორვეგია არ ყავდათ წარმოდგენილი ესტონეთს ეს ლიხტენშტეინს ანდორას და ესეთ პატარა ქვეყნებს ანუ 49 ქვეყნიდან 39 დღეს მონაწილეობს ფინალურ ბლოკში მათ შორის 24 ქვეყნის კარატისტები გამოიბრძოლებენ ოქროს მედლისთვის შეიცვალა ლიდერი კილიჯმა მოიპოვა ორი ქულა და დაწინაურდა თურქებს აქ აქვს უკვე თურქები სოლიდურად არიან წარმოდგენილი რვა ფინალისტი ყავთ მათ და ამ მომენტისთვის უკვე ყავთ უკვე აქვს მოპოვებული თითო უფრო ვეცხლი და ბრინჯაო აქ გამარჯვებული ორი წუთი არის მოკლედ ქვედა ორ ასაკობრივ კატეგორიაში ბრძოლა და